ესეთ ხედზე იყიდება სახლი, რომელიც უკვე მოვიდა ფერზე, შეიღება გარედან, მიმდინარეობს ეზოს მოპირკეთება, ასევე გარე ფასადის მოპირკეთება, 375 კვადრატულ მიწის ფართობზე აშენებულია 300 კვადრატული სახლი, რომლის ეზო მთლიანად დამთავრდება და ისე ჩაგვარდებათ, ასევე შიდა მდგომარეობა იქნება მწვანე კარკასი, ასევე ამას აქვს მინუს სართული, რომელიც მთლიანად გარემონტებულია და ავეჯი და ტექნიკაც კი არის შიგნით. დეტალურად დაგათვალიერებინებთ ამ ვიდეოს, ხოლო ამ ორ სართულზე აქვს ხუთი საძინებელი. უკვე გალესილია კედლები მთლიანად. ეს არის დიდი მისაღები სივრცე, ასაც ხედავთ. აქ არის ერთი საძინებელი, აქეთ გვაქვს სველი წერტილი და ესეც სამზარეულო. ეხლა მეორე სართულსაც დაგათვალიერებინებთ. კედლები არის ახალი გალესილი, ესეც მეორე საძინებელი, მესამე საძინებელი და მეოთხე საძინებელი. როგორც ხედავთ, ყველა გადის აივანზე. ესეც მეოთხე საძინებელი და შეხედეთ აი ამ ხედს. რა ხედზე იყიდება ეს სახლი. სახლი სახლია და შეხედეთ ამ ულამაზეს ხედს. ღვინო ფერედაიძე აქვს პირდაპირ ხედები და ამ მთლიან პეიზაჟს შეხედეთ როგორ ადგილას არის ეს სახლი. შეიძლება იყიდოთ სახლი, მაგრამ ასეთ ლოკაციაზე უბრალოდ გამორიცხულია რომ იყიდოთ. ეს არის ივერთუღნის ტერიტორია, ვინც დაინტერესებული ხართ. ეს არის ეზო, რომელიც მოპირკეთება, უმაღლესი ხარისხის მშენებლობაა და პლუს ტერასაზე ასასვლელიც აქვს ამ სახლს და მინუს სართულიც აქვს, რომელსაც დაგათვალიერებინებთ ეტაპობრივად. კიბეებიდან ჩამოვდივართ, ესეც მინუს სართული. შევდივართ სახლში და პირველი სართული, ანუ მინუს სართული მთლიანად მოწყობილია, სამზარეულო მაცივარი, ასევე საძინებელი ოთახიც ხეში მთლიანად. ამ დეკორაციებს შეხედეთ, სულ ხელით არის ეს გაკეთებული, ყველაფერი არის ხელით გაკეთებული. კონდიციონერი, ბუხარი, სათვალითო მაგიდა, ყველაფერი არის ამ სახლში იმისთვის, რომ გადმოხვიდეთ და მშვიდად იცხოვროთ პირველ სართულზე და ასევე გაარემონტოთ მეორე და მესამე სართული თქვენი გემოვნების სანაცვლოდ. აქაც დაგვხვდებათ ღვინის მოყვარულებს პატარა მარანი საკმაოდ დაახლოებით ერთი 30 კვადრატი იქნება. აქაც პატარა საკუჭნაო, რომელსაც გამყოფი აქვს ერთი სველი წერტილი და ვინც ამ ლოკაციაზე დაინტერესებული ხართ ესეთი მაგარი სახლით, ეს არის უფრო შესაძლებლობა ვიდრე კერძო სახლის შეძენა, რადგან ესეთ ხედზე ცხოვრება ალბათ ყველასთვის სასურველია. დამირეკე და გაყიდინებ ამ სახლს. ვიცი თავიდან ბოლომდე რა გაკეთდა ამ სახლში. ჩემი მეგობრის მიერ არის აშენებული ეს სახლი და ვისაც მოგეწონათ, დამირეკეთ აუცილებლად მითითებულ ნომერზე.